გამარჯობას მეგობრებო. ახალი სუნამოს პრეზენტაცია უნდა მოგიწყოთ და გაგაცნოთ ძალიან საინტერესო და ძალიან მაგარი არომატი. ეს არის ლანკომეს აიდოლ. ლანკომეს აიდოლის ანალოგი, ესე რომ ვთქვათ, წარმოებული, რა თქმა უნდა, კომპანია იალისგან. გაჩვენებთ, რომ არის ექსტრაქტ დე პარფუმ, რაც იმას ნიშნავს, რომ არის ამ სუნამოში 30% ესენცია და არის პარფუმი და არის ძალიან მდგრადი. თავად სუნამოს რაც შეეხება და მის აკორდებს, მთავარი ნოტა არის ვარდი, იასამანი, გულის ნოტაში არის მსხალი და შლეიფად გასდევს თბილი ვანილის ნოტები. აქვე მე მინდა მოგიყვეთ ამ სუნამოს შექმნის ისტორია და რატომ არის ეს სუნამო განსაკუთრებული ორი სიტყვით გითხრათ. 2019 წელს კომპანია ლანკომმა მოიხმა ოთხი ძალიან ცნობილი პარფუმერი ქალბატონი და დაავალა მსურნელის შექმნა ქალბატონებისთვის, რომელიც იქნებოდა გამომხატველი ქალების თავისუფლების, ძალის, სილამაზის, სიმამაცის და ლიდერული სულისკვეთების. შესაბამისად, ეს სუნამო მოუხდებათ ქალბატონებს, რომლებიც არიან შინაგანად თავისუფლები, მებრძოლები, მამაცები, გაბედულები და გარშემო ამ თავის ლიდერულ ხასიათს და მამაც ხასიათს ანათებენ როგორც მზე. აი ასეთი ქალბატონებისთვის არის ეს სუნამო შექმნილი, შესაბამისად სახელიც ჰქვია აიდოლი, რაც ასოცირდება თაყვანისმცემასთან, კერპთან, ანუ ადამიანს, რომელსაც აღმერთებ ეთაყვანები, რომელიც არის შენი შთაგონების წყარო. აი ასეთი სუნამო შეგვიქმნეს ქალბატონებმა ქალბატონებს. და ჩემთვის ეს სუნამო ასოცირდება ჩემი მეგობრის სიყვარულის ისტორიასთან, იმიტომ რომ აჩუქა შეყვარებულმა და მაშინ პირველად დავტესტეთ ერთად ეს სუნამო და სურნელი და არ შეიძლებოდა ამ სუნამოთი არ მომხიბლულიყავი მეც, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანმა გასინჯოს ეს სუნამო და არ მოეწონოს და არ მოიხიბლოს. მე კი როცა ამ სურნელს ვატარებ, ყოველთვის ჩემი მეგობარი მიტრიალებს თავში. დღეს მათ ყავთ ოთხი არაჩვეულებრივი შვილი და ძალიან ბედნიერი ოჯახი აქვთ. შესაბამისად, მეგობრებო, იმდენად გემრიელი სუნამოა, იმდენად ნეიტრალური ნოტებია ამ სუნამოში და ისეთი ნეიტრალური სურნელია, საერთოდ არ არის შემაწუხებელი, ყველა სეზონზე შეგიძლიათ ატაროთ, ყველანაირ ამინდში შეგიძლიათ ატაროთ, სიცხეში, სიცივეში, არ აქვს მნიშვნელობა, არ არსებობს რომ ვინმე გააღიზიანოს, იმიტომ რომ არის ძალიან ჰარმონიული, ძალიან კარგად შერწყმული და დაბალანსებული სურნელი. შესაბამისად, ვისაც გენდომებათ აი ეს სუნამო, ვინც ხართ ქალბატონები, აი ესეთი დამახასიათებელი ნიშნებით, თავისუფლების მოყვარე, ცოტა მეამბოხე სულის ქალბატონები, შეუკვეთეთ, არ ინანებთ, შესაძენად მომწერეთ პირად შეტყობინებებში ან დამიტოვეთ კომენტარი და მე თვითონ დაგიკავშირდებით. გემშვიდობებით მომავალი სურნელის გაცნობამდე.